ამთალი დაწკილირი. Საავტომობილო გზების დეპარტამენტი იმერეთში 10 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციას ასრულებს ორპირით უცხოეთი მღვიმეს გზა 3000 წელზე მეტი არ შეკეთებულა. პროექტის ფარგლებში დასაქმებულია 200-მდე ადამიანი. გზების დეპარტამენტმა მიმდინარე წელს იმერეთის რეგიონში 30 კილომეტრზე მეტი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა რეაბილიტაცია დაასრულა. 10 კილომეტრი გზა გაკეთდა ბეტონის, უკვე დასრულების სტადიაშია. ეს გზა მოემსახურება დაახლოებით 500 ოჯახს და უკვე ეტყობა, როგორ გამოცოცხლდა აქ ვითარება, ბევრი სახლი შენდება, რემონტდება და მართლა მრავალი ბენეფიციარი და კმაყოფილი მოქალაქე ყოფილა.